2009 წლის 30 აპრილის წმინდა სინოდის გადაწყვეტილებით დაარსდა რამოდენიმე ახალი მცხეთში ყოფ ქართველებისათვის ეპარქიები, მათ შორის ჯერ კიდევ 10 წლის წინ დასავლეთ ევროპის ეპარქია, რომელსაც გამოეყო დიდი ბრიტანეთის ეპარქია, ახალი ზელანდიის და ავსტრალიის ეპარქია, სამხრეთ ამერიკის, ჩრდილოეთ ამერიკის და კანადის. სინოდის გადაწყვეტილებით ჩრდილოეთ ამერიკისა და კანადის ეპარქიის მართველობა მედამევალა. რამდენიმეჯერ გახდით ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამ მოკლე პერიოდში დაარსდა ამოქმედა ქართული სამრევლოები, მათ შორის ნიუ-იორკში, ვაშინგტონში, პენსილვანიაში, ფილადელფიაში, ატლანტაში, სან-ფრანცისკოში, ლოს-ანჯელესში და ჩიკაგოში. უახლოეს პერიოდში იგეგმება ჩვენი ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში 22 მაისს. საზეიმოდ ეკურთხება წმინდა ნინოს სახელობის ტაძარი, რომელიც ეს სამრევლო ერთადერთი იყო ამერიკის კონტინენტზე. იქ მსახურობს დეკანოზი ალექსანდრე თანდილაშვილი, რომელიც 2000 წელზე მეტია, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფება, და მისი ძალის ხმებით, მისი ღვაწლით დაახლოებით 10 წლის წინ დაარსდა წმინდა ნინოს სამრევლო. ისინი სხვადასხვა მათი სამრევლო სხვადასხვა შენობებში იყო, წლების მანძილზე იყო განთავსებული და მისი ღვაწლით და ქართველი მრევლის შემოწირულობებით, კერძო პირების გარკვეული შემოწირულობებით მოხერხდა სტეიტენ აილენდზე შენობის შეძენა, სადაც განთავსდა ტაძარი, საკვირაო სკოლა და იქ კიდევ სხვა შესაძლებლობები გააჩნია ამ შენობას, რომელიც თანმიმდევრულად თანდათანობით შემდგომ პროცესს რიგდება და 22 მაისს საზეიმოდ ეკურთხება ეს ტაძარი წმინდა ნინოს სახელზე, რომლის კურთხევის შემდეგ ორიზება გაიმართება. ჩვენი ეკლესია მოგეხსენებათ 8 წლის წინ დავაარსეთ. ჩვენ დავაარსეთ მისი უწმინდესობის კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვაკურთხევით. მისგან ლოცვაკურთხევა ავიღეთ. ძალიან დიდი როლი შეასრულა მეუფე დიმიტრიმ ამ საქმის წამოწყებაში. ჩვენ ძალიან მჭიდრო კავშირი ჰქონდა, როდესაც ამ საკითხზე მუშაობდით. ასე რომ პატრიარქის ლოცვაკურთხევა იყო, მაგრამ მეუფე დიმიტრის გარეშე არ მომხდარა. ჩვენ რა თქმა უნდა დიდი მადლობლები ვართ. მოგეხსენებათ, ჩვენ მთელი 6 წლის განმავლობაში იჯარით ჰქონდა აღებული შენობა და როგორც მოგეხსენებათ, ყველაფერს თავისი დრო გააჩნია. მოვიდა დრო, ჩვენ შევძელით ამ შენობის შესყიდვა, თქვენ დაათვალიერეთ ეს ტაძარი გახლავთ, ამის გარდა ჩვენ გვაქვს დიდი დარბაზი, სადაც შეიძლება ბანკეტის გადახდა, სადაც შეიძლება გარკვეული ღონისძიებების მოწყობა საკმაოდ დიდია. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს საკლასო ოთახები საკვირაო სკოლისთვის. ის ოთახები უკვე დამთავრებულია. ძირითადად, რა თქმა უნდა, 99% მთლიანად ჩვენ მამრევლმა დააფინანსა და ის თანხარაც ჩვენ გვჭირდება ყოველთვიურად, რომ გადავიხადოთ, გადასახადები მთლიანად ჩვენი მრევლის განმოდის. თუმცა რამოდენიმე კეთილი ადამიანი გამოჩნდა, ვინც ასევე გარკვეული დახმარება, ფინანსური დახმარება ამოგვიჩინა ამ საქმეში. მოგეხსენებათ, ეს ძალიან დიდი შენობაა. და ეს ძალიან დიდ ამისი გარემონტება ძალიან დიდ ხარჯებს მოითხოვს. და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველას დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ჩვენ მრევლ ძირითადად, ვინც არ დაიშურა ფინანსები, ვინც არ დაიშურა თავიანთი ფიზიკური შრომა, ასე უანგაროდ იშრომა ამ ეკლესიის ამ შენობის გარემონტებისათვის. ძალიან დიდი ხანია, რაც ამ შენობის რემონტზე ვმუშაობ, თითქმის ალბათ ერთი 8-9 თვე იქნება. ვინაიდან ძალიან დიდი მშენებლობაა და დიდ მშენებლობას დიდი დრო შეირდება. მე რა თქმა უნდა ძალიან მოხარული ვარ, მოხარულია მთელი ჩვენი მრევლი და ისინიც კი, ვინც ჩვენი მრევლი ჯერჯერობით არ არის და რომელიც
დარწმუნებული ვარ გახდება. მე ყველას მივულოცამ ამ მნიშვნელოვან მოვლენას, ნიუ-იორკში ქართული ეკლესიისათვის შენობის შეძენას. ეს ძალიან დიდი, ძალიან ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ხალხისათვის, ვინაიდან ჩვენ გვჭირდება ჩვენი საკუთარი ადგილი. და აი უფალმა მოგმადლა მისი შესაძლებლობა. მოგილოცავთ ყველას, ჩვენ ქართველებს ამერიკაში, ჩვენ მრევლს და ყველა მას, ვისაც გაუხარდა, ღმერთმა დაგლოცოთ. დაგეგმილი მართლა ბწყინვალე დღესასწაული, ესე ვიტყოდი, 22 მაისს არის გახსნა წმინდანიოს სახელობის პირველი, როგორც მე გავიგე, მართლმადებული ეკლესიის. ეს გარდაებისა, რომ მართლმადებული ეკლესია და არის საოცარი თავისთავად მოვლენა, ამას გარდა ეს არის შემკრები საშუალება, ასე ვთქვათ, კიდევ, რომ ქართველები ერთად დადგნენ და რაღაც ერთი რაღაცით იცხოვრონ იქ. ძალიან ძალიან სასიხარულოა ჩემთვის ეს და ჩვენი ჯგუფისთვის, შინისთვის, აი ამ დიდ დღესასწაულზე მოხვედრა. მინდა მივულოცოთ ჩვენ ამერიკელ თანამემობრებს ეს ღირსშესანიშნავი დღე და ვარ ბედნიერი იმით, რომ მეც ვარ მონაწილე მათთან ერთად ამ დღეს. გამარჯობა. გამარჯობა. ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ პირველი ვიზიტი გვაქვს ნიუ-იორკში და ამ ჩვენი ჩამოსვლის მთავარი საბაბი არის არაჩვეულებრივი მოვლენა, როდესაც ნიუ-იორკში იქნება წმინდა ნინოს სახელობის ეკლესია. ჩემთვის ორმაგად სასიხარულოა, იმიტომ რომ რაღაც სიმბოლურად ჩემ დაბადების დღეს დაემთხვა ამ ღირსშესანიშნავ დღეს. კომედი შოუს მსახიობებისთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ამ დღესადმე მიზღვნილ ღონისძიებაში ვღებულობთ მონაწილეობას. ყველა ქართველ მართლმადებელ ადამიანს გილოცავთ ამ ღირსშესანიშნავ დღეს. მე ვწურთები მილოცვას და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი შემოქმედების ჯგუფი ეცდება ეს მნიშვნელოვანი დღე უფრო სასიამოვნო და მხიარული გახადოს. ასე რომ, ყველას გეპატიჟებით, მოგზანდით კონცერტზე და ერთად გავიზიაროთ ეს დიდი სიხარული. მაშასე გელოდებით 22 მაისს ნიუ-იორკში, მილენიუმის თეატრში, საღამოს 6 საათზე. მოგზანდით და ერთად ვისიამოვნოთ. ოფიციალურად გახსნა დაგეგმილია 22 მაისს, კვირა დილის. ცირვა დაიწყება დილის 10 საათზე და სანამ ეს ყველაფერი მოხდება, საქართველოდან ჩამოდის დიდი დელეგაცია საპატრიარქოდან, მეუფე დიმიტრის ხელმძღვანელობით, ასევე ჩამოდის სამთავრობო დელეგაცია ბატონი პაპუნა დავითაშვილის ხელმძღვანელობით, რომელიც დიასპორის მინისტრი გახლავთ, და ამავე დღეს საღამოს 6 საათზე დაგეგმილია დიდი ღონისძიება, კონცერტი, რომელიც მიზნული იქნება ჩვენი ეკლესიის გახსნისადმი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ვინაიდან აქედან შემოსული თანხა მთლიანად გადაირიცხება ჩვენი ეკლესიის ფონდში. ჩვენ გვინდა, რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა და როგორ უნდა მიიღოს მონაწილეობა, ბილეთები უნდა აიღოს, რომ ეს დარბაზი მთლიანად შეიცვალოს. და მე გთხოვთ, რომ კიდევ ერთხელ ბილეთები შეიძინოთ, ეს იქნება თქვენი შემოწირულობა ჩვენი ეკლესიისათვის. მერთმა დაგლოცოთ და წინასწარ გიხდით მადლობას.